Magazinul Bitcoin a corectat avizul tribunas mai ore arhis pirda pire terci cu un intervent delegat de cemai tmoba sa cartuos Republicur Partii este cu un istu mari are sa cartuos Parlamentis agrarul sa kitxta comiteti sa ujda mare gigla gulașuli magazinul Bit baton gigla matlab centa studia și mobza nebistuis. Baton gigla gadat cemis pirva nata și visa ubrat Republicur Partii Partii ulam de zede si ahle bzeru gurt cu asos de kember și gai marta didi conferenția romlis mtavari tema e o democratiule modernize badat pe buliatoare imiz nebistuis brzola da mușa oba rom Lit scăzut de bule cu am conferințieze. Magazinul meu bit, magazinul meu bit, ma urmăreb. Cuela trecăs a urs kilo ceaut. Is hangzliu procesi la gorci cine trecăs urs miu a xlodă sa cartelosi am etapze. Diac ce un es conferinție ce au dat gasul is Lisbolos am conferințieze ce vechet ot civitate sa get. Au dar am de nimeni mopsene berli am sa get trebze. Acolo și cu atât mimnare politicuri situații se da constituții reformi să gătri, să arce un sistem de reformi să gătri, să gare urtiert de tânda că avșii rebit conda să mi moxeneba, ma acolo și im sabtche bze romeli sabtche bit, ce să zlebelia, iguli sme modes da ivare ude bodes, ce un sirgliu, ce un icu organizatuis, da aram xolot ce un icu organizatuis, conda sa ubari a sebe, agrarul reformaze, da strategia ze am mimartulebit ერთი სიტყვით შემიძლია თქვა რომ საკმაოდ ვრცელი და საინტერესო კონფერენცია გამოგვივიდა მინდა თქვა ისიც რომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება ამ ტიპის კონფერენციები გახდეს სამუშაო პროცესი ჩვენთვის დაახლოებით სამ თვეში კვარტალში ერთხელ მაინც მომამზადოთ და ჩავატაროთ ასეთი კონფერენციები რომელზეც ვცადოთ საზოგადოებას მივაწოდოთ აი ამ კომუნიკაციის გააქტიურებით ის შეხედულებები და მოსაზრებები, რაზეც ფიქრობთ და განვიხილავთ პარტიის შიგნით და ასევე მივცეთ საშუალება, მივცეთ ტრიბუნა ახალ სახეებს იმ ადამიანებს, რომლებიც ჯერ ფართო საზოგადოებისთვის შეიძლება ცნობილი არ არიან, თუმცა რომელთა ნამუშევარი და რომელთა აზრები არის მნიშვნელოვანი ჩვენი აზრით, რომ მათ იხილონ დღის სინათლე. Მაგალითად, იგივე ამ კონფერენციაზე ჩვენ სამი ახალგაზრდა მომხსენებელი ყავდა, სამი ახალი სახე ყავდა და ვფიქრობ, რომ ეს ადამიანები შეიძლება უფრო თამამად გამოვიყვანოთ ასპარესზე. შესაბამისად, ჩვენ ასე ვთქვათ, ვერზადებით ბევრი რამისთვის და მათ შორის თაობათა ეს ხიდი თაობებს შორის, ახალგაზრდებსა და უფროს თაობას შორის გვინდა რომ ყარად გავდოთ, რომ ჩვენი მოსაზრებები საზოგადოების ყველა ფერისთვის მისაღები, დასაგები ადვილად აღსაქმელი იყოს. Დიახ, ჩვენ დავიწყეთ მუშაობა ამ პროცესზე. ეს პროცესი, რა თქმა უნდა, არ მიმდინარეობს ცალკე ერთი პარტიის ფორმატში, რადგან ჩვენ ვცდილობთ როგორც კოალიციის წევრები, ჩვენი შეხედულებები გავაცნოთ კოალიციის წევრებს, მათთან კონდეს საკმაოდ მნიშვნელოვანი კომუნიკაცია და ამის შემდეგ უკვე, როდესაც ჩვენ მივახცევთ კონსენსუს, გამოვიტანოთ საჯარო განხილვისათვის. მაგალითისთვის შემიძლია გითხრათ, რომ სამართალდამცავი სისტემის რეფორმაზე ჩვენ ვისაუბრეთ კონფერენციაზე, თქვენ გახსოვთ ალბათ და შეიძლება მსმენელსაც ახსოვს, რომ საპარლამენტო ტრიბუნიდან ამის თაობაზე ისაუბრა პარლამენტის თავმჯდომარემაც, ხოლო შემდეგ უკვე ეს იდეა, რომელიც ჩვენ ჯერ კიდევ წინა საარჩევნოდ ჰქონდა საუბარი კოალიციის წევრების და საარჩევნო დაპირებების ერთ-ერთი კომპონენტი იყო და შემდეგ უკვე პრემიერ-მინისტრმა განაცხადა ამის თაობაზე და სამართალდამცავი სისტემის რეფორმაში წინ წამოაყენა საკითხი არამხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს გაყოფის თაობაზე, არამედ პროკურატურის რეფორმირების შესახებაც. ბუნებრივია, ეს არის, შეიძლება ითქვას, ჰარმონიული თანამშრომლობის ის მაგალითი, თუ როგორ ახერხებენ კოალიციის სუბიექტები ერთმანეთთან კონსენსუსის მიღწევით საკუთარი შეხედულებების რეალიზებას და პასუხისგაცემას საკუთარი ამორჩევლებისათვის, იმიტომ რომ ჩვენი ამორჩევლები, რა თქმა უნდა, ჩვენ მოლოდინებს, იმ მოლოდინებს, რაც ჩვენ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდგომ საპრეზიდენტო არჩევნების და შემდეგ ადგილობრივი არჩევნების დროს ვაძლევდით, ამ მოლოდინებში არიან და ეს მოლოდინები რეალიზებული უნდა იქნას. Აქვე შემიძლია თქვა, რომ მაგალითად გახსოვთ ალბათ მოსმენების კანონთან დაკავშირებით, რა ფართო დისკუსიები გაიმართა ურთიერთსაწინააღმდეგო მოსაზრებები, მათ შორის ჩვენ ჰქონდა როგორც უმრავლესობის წევრებს, მაგრამ განსხვავებული მოსაზრება უმრავლესობისაგან,
da, șemizli autocarom, moma valșiu, hedau, rom, cuenișe heduleba, audat realize bulikneba, im tvarsaz risitrom, tu reformas, miuhuebit, reformis gegmasta, samantat sa structuris reformis component admovia, zrepšina ga sakmata sa ministros ga opas, ornat, ilatano, ertis hreukneba, ușiștrobi sam sahuri, meore, hreukšina ga sakmata sa ministro, ce sa misi funcție bit, da structurali, samantle brivies, cer charchue, bicer idevararis, tlat ga sa. Magram, am și întrebat și i sistema romelic, zicem la paragobit, erzot, esico, batoni, vahta, hmala, zis inițiativa, romelic, gulisom, da, calke structura, gamu, opas, și ne-a gasat cu tesa ministru, da, calke sa agent, o sa hit gamu, opas, ai am services, romelic, mico de bat, șem de romitații sarge, de trogor, și ne-a gasat cu tesa ministru, a se ușișuiebis sam sahuri, șezleba, uprorialuri gahdes, da, aset chance, aset scheda, mi-am zis, gami moblen, gami tarabis dinamicas, rad, ideea de hel, șezleba, magalitat, ciautualo, rom, chuens, miergaj, grebuli, ai, igivi am conferințe, zegaj, grebuli, idee bis, etc., niște olovani componentia. S-a construit o reformă, zegaj, chuen, conda sa obari, maciori s-a construit o reformă, umnișo, anesi componente, aris, საარჩევნო რეფორმა, ცალკე მოხსენება ქონდა საარჩევნო რეფორმის თაობაზე და სისტემებზე, რომელი სისტემები შეიძლება შევთავაზოთ ჯერ შიგნით საკონსტიტუციო რეფორმის საკონსტიტუციო კომისიის წევრებს, კოალიციის წევრებს განვიხილოთ, შევთანხმდეთ მათთან კონსენსუსზე, იმიტომ რომ ეს ისეთი საკითხია, რომელშიც ოპოზიცია და პოზიცია უნდა შეთანხმდეს. ხელისუფლებას, უმრავლესობას და უმცირესობას აქვს ბერკეტები, რომ ერთიანობაში მიიღონ გადაწყვეტილება საკონსტიტუციო რეფორმასთან დაკავშირებით. წინააღმდეგ შემთხვევაში ხელისუფლება მოგესალმებათ, ნუ პასუხისგებლობა რა თქმა უნდა ჩვენზეა, აღმოჩნდება პრობლემების წინაშე, ამიტომ am consensus მიღწევისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი აზრით am კონფერენციაზე გამოთქმული მოსაზრებები, რომელთა ლობირებას ახლა ჩვენ ვეწევით კოალიციის შიგნით. Რა თქმა უნდა, ეს პროცესი ხშირად არ ჩანს გარეთ. ხშირად ეს არის პოლიტიკურ სამზარეულოში ჩვენი აქტივობები, მაგრამ ჩვენი მიზანია, რომ საკითხები მაშინ გამოვიტანოთ საჯაროდ, როდესაც ისინი უკვე მომწიფებულია და მზად არის საზოგადოება გადაწყვეტილებების მისაღებად, ანუ პოლიტიკური ისტებლიშმენტი, ხოლო ამის შემდეგ უკვე ფართო საზოგადოების ჩართულებას უზრუნველყოთ. Მინდა გითხრათ, რომ ჩვენ საერთოდ რაღაც ექსპერიმენტებს კარგი გაგებით, ექსპერიმენტებს ხშირად ვატარებთ ხოლმე. Ბოლო ორი ყრილობის განმავლობაში ჩვენ პირველად ჰქონდა საქართველოში სპეციალისტებმა შექმნეს სპეციალური პროგრამა და აი ამ პროგრამის გამოყენებით ჰქონდა წინა ყრილობა და ყრილობაზე ჩატარებული არჩევნები ასეთი წესით გამართეთ, ხოლო წინა ყრილობაზე რომელიც ბოლო იყო ამ შემთხვევაში, ორი წლის წინ, რომელიც ჩავატარეთ, ამ შემთხვევაში უცხოელები ყავდა ჩამოყვანილი სპეციალური საარჩევნო სისტემით, სპეციალური საარჩევნო აპარატურით და აი ამ აპარატურით ჩავატარეთ და მაშინაც ვამბობდით ჩვენ, რომ შესაძლოა საქართველოს მომავლისთვის ამ ტიპის საარჩევნო სისტემებზე გადასვლა, ერთგვარი ტესტირება იყოს, რადგან ეს საარჩევნო სისტემა მოდელები და ეს ტექნოლოგიები პრაქტიკულად გამორიცხავს ის დისკურს, რაც საქართველოში ყოველთვის ახლავს ხოლმე არჩევნებს, რომ ყოველთვის არის კითხვის ნიშნები ხმების მოპარვაზე, დაყალბებაზე და ასე შემდეგ, სიებზე და ასე შემდეგ. Თუმცა, რა თქმა უნდა, ბოლო ორი წლის პროცესმა და ამ ორი წლის მანძილზე უკვე ჩვენს მიერ ჩატარებულმა ორმა არჩევნებმა, ნუ ლაპარაკობ საპრეზიდენტოზე და ადგილობრივზე, მინდა ვთქვა, რომ ისეთი ტრენდი დაანახა ჩემი ღმარწმენით საზოგადოებას, რომ კითხვები მცირდება და კითხვების შემცირების პარალელურად იზრდება ხელისუფლების ლეგიტიმურობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამ თვალსაზრისით ჩვენი ინიციატივები, მაგალითად, რომელიც უკავშირდება მანდატის ღირებულებას, გათანაბრებას, ხა დღეს არის საარჩევნო ოლქები, სადაც დაუშვათ მანდატის ღირებულება განსხვავდება რადიკალურად ერთმანეთისაგან. თბილისის, ქუთაისის და მაგალითად პირობითად ყაზბეგის რაიონის მანდატის ღირებულება ერთმანეთთან აშკარად არ არის თანაბრობაში და ისეთი მოდელის შეთავაზება, რომელიც ერთის მხრივ უპასუხებს კითხვას, რომელიც ისმის ხოლმე, როგორ შეიძლება რაიონი დარჩეს თავისი მაჟორიტარის გარეშე, შეიძლება გაკეთდეს ისე, რომ მაგალითად რეგიონალური პროპორციული სიებით
თვითოულ რაიონს, თვითოულ მოქალაქეს, თვითოულ ამომრჩეველს ყავდეს თავისი იდეის განმახორციელებელი და ტრიბუნა ქონდეს თვითოულ პარლამენტში და ამავე დროს უზრუნველყოფილი იქნეს მანდატის თანაბრობით მეტი სამართლიანობა პოლიტიკურ ამ პროცესში მონაწილე სუბიექტებისათვის. Მაგრამ როგორც გითხარით, ეს სამუშაო პროცესია. Am să mă șau proces, ha, ce în Tugasov, ce este conferința, Dahurul regim și Čavatare, dar Mizanis already si o Dahurul regimis, rom, teme bi argavit anot Cinasar, mana misini, ce se va misa, dar armoi televa, rogor, ce în șignit, i se coaliția și, pe șem de gucoe, magalta tunda, cigive, sa constituie comisii, ceurta șoris, da politicii gamsazurel pirtașoris anu ziltat politicur mutamașeebtan comunicațiaz David Schept șemdeg rats uke cer coaliciaș și șeuta axtebit amis garda minda githrat rom momavalshi chven gvaqs kidev rogorc githrat kvartalshi ertkhel dagegbili გვექნება კონფერენციის რამდენიმე ესეთი თემა, რომელიც იქნება დაკავშირებული ეკონომიკასთან, ბიუჯეტირების პროცესთან, საპარლამენტო ცხოვრების და როლის გააქტიურებასთან, ბიუჯეტირების პროცესში და ბიუჯეტის შესრულების და პარლამენტის როგორც საზდამხედლო ფუნქციის მქონის როლის გაძლიერებასთან დაკავშირებით. Ფიქრობთ, რომ ზოგადად თანასწორობის და მათ შორის ქალთა უფლებების დაცვასთან დაკავშირებით აუცილებლად გვექნება კონფერენციის ერთ-ერთი თემა. Რა თქმა უნდა, ჩვენ არ გამოგრჩება და ყურადღებით ვადევნებთ ისედაც ახლა პროცესში ვარ და გვექნება ერთგვარი მონიტორინგის სახის თემა, მაგალითად დაკავშირებული ადგილობრივი თვითმმართველობების განვითარებასთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Თემები იმდენია, რომ ახლა ჩვენი გეგმით 4 კვარტალი, თითოეულ კვარტალში 4 კონფერენცია და თითოეულ კონფერენციაზე მინიმუმ 2-3 თემა მაინც. Მაგალითად ჩვენ ამ გამოცდილებამ გვაჩვენა, რომ 4 თემა საკმაოდ გაცილებით მეტ დროს მოითხოვს მათი სიღრმისეული ანალიზისათვის, განხილვისათვის. Ამიტომ შემდგომში შეიძლება 2-2-რად დავყოთ, არ ვიცი, ვნახოთ თემის სიდიდიდან გამომდინარე. Კონფერენცია მაგასთანაც საკმაოდ წარმომადგენლებითი იყო, იმიტომ რომ გასული წლის განმავლობაშიც ჩვენი სტრუქტურა, რეგიონალური ინფრასტრუქტურა მთლიანად და რაიონებში ფართოვდებოდა. Როგორც რიცხოვნობით გაიზარდა, ასევე გაიზარდა ადამიანური რესურსების თვალსაზრისით. Აშკარად მნიშვნელოვანია რეგიონებში, რაიონებში ჩვენი ორგანიზაციების წარმომადგენლობა და მათი ზრდა. Ეხლა მოგეხსენებათ, მიმდინარეობს კონკურსები, ჩვენ გვყავს საკმაოდ კარგი წარმომადგენლობა საკრებულოებში, ადგილობრივი თვითმმართველობებში და პლუს ამას ახლა ჩვენი წარმომადგენლები, ჩვენი წევრები, რომლებმაც სერიოზული ტრენინგები გაიარეს ურთიერთდახმარების ესეთი მოდელების შექმნით და ჩვენ თვითონ ვცდილობდით, რომ ღირსეულად წარმდგარიყვნენ კონკურსზე ჩვენი წარმომადგენლები. Ბევრმა წარმატებით გადალახა ერთი ან ორივე ეტაპი და მინდა ვთქვა მათ გასაგონათაც და ყველას გასაგონათ, რომ ხარში უდგევართ მათ იმისათვის, რომ მათ ღირსეულად გააგრძელონ საქმიანობა იმ საკონკურსო თანამდებობებზე, რომელიც გამოცხადებული იყო. Მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ადგილებზე რესპუბლიკელები ისეთივე აქტიურები არიან, ლაპარაკობ თვითმმართველობის ორგანოებში, როგორც შეიძლება ითქვას, ეს ხდება ცენტრში, მაგალითად საქართველოს პარლამენტში თუნდაც. Ასე რომ შეიძლება ითქვას, ვცხოვრობთ აქტიური ცხოვრებით, აქტიური პოლიტიკური ცხოვრებით, გვაქვს ბევრი გეგმა და დიდი ასპარეზი იმისათვის, რომ ის გამოწვევები, რომლებიც ქვეყნის წინაშე დგას, ის პრობლემები, რომელიც არის გადასალახი, კოალიციის წევრებთან, ჩვენს პარტნიორებთან ერთად ღირსეულად გადავლახოთ, იმ გამოწვევებს, რა გამოწვევებს ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას, გავომკლავდეთ და სიმართლე გითხრათ, რა ისი დეფიციტით შეიძლება მე პირადად მქონდეს, ეს არის დეფიციტი ინფორმაციის დისტრიბუციისა მსმენელამდე, მაყურებლამდე, ამომრჩევლამდე, მოქალაქემდე სრულყოფილად მიტანისა იმ სიკეთეების, რომელიც უკვე შეიქმნა ორწლიანი მმართველობის განმავლობაში და ამ თვალსაზრისით ჩვენი პარტიული რესურსები ძალიან მნიშვნელოვან მექანიზმად წარმოგვიდგენია.
ჩვენ გვაქვს გარკვეული სტრატეგია რომ ვიაროთ რაიონებში შევხვდეთ იქ არამხოლოდ პარტიულ აქტივს არამედ მოქალაქეთა ფართო წრეს დაინტერესებულ პირებს მაგალითად რო იყოს კომუნიკაცია რა თქმა უნდა აი მე პირადად იანვრის დარჩენილი პერიოდი საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი მინდა მოვახმარო რაიონებში სიაროლს უკვე მაქვს რამდენიმე დაგეგმილი ასეთი შეხვედრა საუბარი რა თქმა უნდა ამ შეხვედრებზე არ იქნება მხოლოდ პარტიულ აქტივთან იქნება რა თქმა უნდა ნებისმიერ მოქალაქესთან დაინტერესებულ პირთან და არ იქნება მხოლოდ პარტიულ საქმეებზე და საკითხებზე ძირითადი აქცენტი მე მინდა გავაკეთო სოფლის მეურნეობის სისტემაში მიმდინარე რეფორმებზე რომ ადგილზე მოქალაქეებში გაჩნდეს ინიციატივები ადგილზე მოქალაქეებმა დაინახონ შესაძლებლობები ადგილზე მოქალაქეებმა მიიღონ მეტი ინფორმაცია თუ რა გავაკეთდა უკვე და რა მოლოდინები შეიძლება იყოს სამწუხაროდ ბევრი კვლევა აჩვენებს ხოლმე იმის თაობაზე ნათლად რომ ბევრი რამ მათ არ იციან ადგილებზე და ამ კომუნიკაციას აქვს მნიშვნელობა რომ მინიმუმ ის მაინც არ გვისაყვდროს ადამიანებმა რომ საარჩევნოდ გვახსენდება ეს ორი წელიწადი არ არის საარჩევნო პერიოდი და ზუსტად აი ახლა ვფიქრობ მე რომ არის რაღაც შუალედური ეტაპი იმისათვის რომ გავიგოთ როგორ ცხოვრობენ და ეს რომ ვნახოთ და გავიგოთ ამისათვის ადგილზე ჩასვლა რა თქმა უნდა უფრო უკეთესია რა თქმა უნდა არის რეგიონები სადაც შეიძლება ითქვას უფრო მეტი პროგრესია ეკონომიკური გარემოებათა გამო ამა თუ იმ ეკონომიკური აქტივობის გამო მაგრამ არის რეგიონები რომლებსაც შველა დახმარება ჭირდება და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი ასე ვფიქრობ სოფლის მეურნეობაზე დეტალურად ვისაუბრებთ გადაცემის მეორე ნაწილში მანამდე მინდა გითხოთ როგორც ვიცით წლის ბოლოს ასევე რესპუბლიკურმა პარტიამ გაარცა განცხადება მომავალი ორი წლის პოლიტიკური დღის წესების შესახებ როგორი იქნება რესპუბლიკური პარტიის პროგრამა მაქსიმუმი 2015 წლისთვის მოდი ასე ჯობია ალბათ ვთქვათ რომ 2015-16 ანუ უახლოესი მომავლის ასე ვთქვათ ერთგვარი ნიშნული არის 2016 წელი რა თქმა უნდა შეიძლება ეს გავყოთ პროცესად დავინახოთ და მართლაც გასული წლის ბოლოს ჩვენ გავავრცელეთ განცხადება ეს იყო მოკლე დოკუმენტი რომელშიც იყო ჩამოთვლილი მოცემული საკითხებად ის თემები რომელიც ჩვენ გვგონია რომ არის მნიშვნელოვანი კოალიციური შედუღაბებისათვის სიმტკიცისათვის და იმ დანაპირების შესრულებისთვის რაზეც წაღანას ვლაპარაკობდი რომელიც ჩვენ მივეცით წინა საარჩევნოდ როგორც ერთიანმა კოალიციურმა ორგანიზმმა ქართულმა ოცნებამ ამორჩევლებს ამ პროცესს წინ უძღოდა უფრო ვრცელი დოკუმენტის კოალიციის ლიდერებისთვის დაგზავნა ეს დოკუმენტი არ არის საჯარო ეს არის უფრო მეტად აღწერილობითი როგორც პრობლემის ასევე დოკუმენტი რომელიც უფრო მეტ შესაძლო გამოსავალს და ვარიას პრობლემის გადაჭრის მექანიზმებს და გზებს სთავაზობს კოალიციის პარტნიორებს და ჩვენ დღესაც ამ ეტაპზე ვართ როდესაც ფიქრობთ რომ უნდა შევიმუშაოთ გარკვეული მოდელები ურთიერთთანამშრომლობის უკეთესი ურთიერთთანამშრომლობის მოგეხსენებათ რომ 2014 წელი იყო ერთგვარი ესე იგი შემაჯამებელი უახლოესი პერიოდის ისტორიისათვის იმ თვალსაზრისით რომ საქართველომ ხელი მოაწერა ხელშეკრულებას ევროპასთან ასოცირების თაობაზე და მისი მთავარ ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს კომპონენტს ღრმა და ყოვლისმომცველი სავაჭრო სივრცის შესახებ აი ამ ხელშეკრულებას რომლის რატიფიცირების პროცესი ახლა ევროპის ქვეყნებში მიმდინარეობს და ველოდებით მალე მის დასრულებას მიმდინარე წელს შეფერხებები ამ თვალსაზრისით არ გვაქვს შეიძლება თქვას რომ მიჯნა დაუდო რომ დავიწყეთ ევროპული ქვეყნის ქვეყანაში შევდგით ფეხი ასე ვთქვათ უკვე ფორმალურ სამართლებრივი სახეც მივეცით იმ სტრაფვას რა სტრაფვას დამოუკიდებლობის წლებიდან მოყვებოდა და შესაბამისად ჩვენ ვთქვით რომ დღეს უკვე ახლებურად უნდა შევხედოთ ჩვენს ურთიერთობებს, ჩვენს პოლიტიკურ კულტურას, ჩვენს მომავალს, ჩვენს ვალდებულებებს, ჩვენს კომუნიკაციას ამომრჩეველთან, ჩვენს ქცევებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და გამოძახილები, ასე ვთქვათ, გარკვეულ თემებზე უკვე გვაქვს
მე მინდა ვთქვა, რომ გვაქვს კიდევ მოლოდინი, გვაქვს კიდევ შიდა სივრცეში დიალოგი, კომუნიკაცია იმისათვის, რომ ეს გამოწვევები ღირსეულად იქნას გადალახული. 2014-ამდე პერიოდი ჩვენთვის ყველასთვის იყო ერთგვარად ჯერ ერთგვარი კოაბიტაციური რეჟიმი, როდესაც ადგილობრივი თვითმართველობები იყო დაკავებული ჯერ კიდევ ძველი არჩევნების შემდეგ დღეს ოპოზიციაში მყოფი პოლიტიკური ძალის ძირითადი რესურსების მიერ. Ასევე იყო პრეზიდენტი წინა ხელისუფლებისგან დარჩენილი და შესაბამისად ჩვენი ფორმატი, თანამშრომლობის ფორმატი, რა თქმა უნდა, ბევრ თმენას ვარაუდობდა და მიზანები იყო ზუსტად, რომ პროცესი ჯანსაღად განვითარებულიყო და აი იქ სადაც მივედით 2014 წელს რატიფიცირებამდე მივსულიყავით წარმატებულად. დღეს ფიქრობთ, რომ უკვე ახალი ამოცანები, ახალი ეტაპი დადგა, როგორც პოლიტიკური, ასევე ქვეყნის ცხოვრების სხვა სფეროებშიც და შესაბამისად ჩვენ ამის თაობაზე დავიწყეთ ეს დიალოგი და დისკუსია. Მე ვფიქრობ, რომ ეს არის ჯანსაღი მაჩვენებელი, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ამაზე, როდესაც ჩვენ ამაზე პარტნიორებს ვლაპარაკებით და არ ვაპირებთ, რომ დისკურსი გადავიტანოთ სადღაც ზურგს უკან და ეს ჯანსაღი პროცესი, ვფიქრობ, წარმატებას მოუტანს როგორც ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებას, ისევე კოალიციას მთლიანად. Ჩვენ სათავეში რეკლამიც როა, რეკლამის შემდეგ განაგრძობთ საუბარს. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. არ გადართო, ჩვენ სულ მალე დაუბრუნდებით ეთერში. Თავისუფალი ტრიბუნა კვლავ პირდაპირ ეთერში. Მე შეგახსენებ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე გიგლა აგულაშვილი. ბატონ გიგლა, ვიდრე უშუალოდ კომიტეტზე გადავიდოდეთ, კიდევ მინდა კითხოთ თქვენი პარტიული საქმიანობის შესახებ. როგორც ვიცით, რესპუბლიკური პარტია არ მარტო შიდა პოლიტიკურ სფეროზე არის ორიენტირებული, არამედ საზღვარგარეთაც საკმაოდ მასშტაბურ შეხვედრებს მართავს და პარტნიორებთან აღრმავებს თანამშრომლობას. რა ხდება ამ კუთხით? Დიდი მადლობა, რადგან პოლიტიკური ცხოვრება მით უმეტეს იმ დისკურსში, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ევროატლანტიკური ინტეგრაციაზე, ბუნებრივია საქართველოს გეოგრაფიულ საზღვრებში არ ეტევა და არც უნდა ჩაეტიოს. ჩვენ გვაქვს საკმაოდ კარგი, მჭიდრო ურთიერთობები საერთაშორისო ლიბერალ ინტერნაციონალთან და ასევე ევროპულ ორგანიზაციასთან შესაბამის, რომელსაც ALDE ქვია. ვართ მათი სრულუფლებიანი წევრები, მათი კონგრესების და შეხვედრების და კონფერენციების აქტიური მონაწილეები, თანამშრომლები. ჯერ კიდევ 2011-ში, სხვადასხვა 2012 წლის არჩევნების წინა პერიოდში, არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ზუსტად მათი მხარდაჭერა, პოლიტიკური მხარდაჭერა არჩევნებამდე და არჩევნების დღესაც და არჩევნების პროცესშიც, მინდა გითხრათ. და ეს თანამშრომლობა გრძელდება. ჩვენი წევრი, ჩვენი ლიდერი თინა ხიდაშელი არის ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის შესაბამისი ფრაქციის ლიბერალ-დემოკრატების ალიანსი ევროპისათვის ვიცე-პრეზიდენტი. ის გახლდათ მომხსენებელი ცოტა ხნის წინ პოლიტიკური კომიტეტის მომხსენებელი ყირგიზეთის საკითხთან დაკავშირებით. ჩვენი საქმიანობა ხშირად უკავშირდება ხოლმე საარჩევნო სისტემების გაუმჯობესებას, მაგალითად იყო ALDE-ს კონგრესის საარჩევნო ტექნოლოგიების განვითარებასთან დაკავშირებით ვორკშოპი იყო ბუქარესში. სხვაგან და სხვაგან ჩვენ აქტიურად მონაწილეობთ მათთან და თანამშრომლობთ. Შესაძლოა გარკვეული ინფრასტრუქტურული პრობლემების და ლოჯისტიკური საკითხების მოგვარების შემთხვევაში საქართველოში ჩატარდეს რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო კონგრესი. ისე რომ ვაგრძელებთ მუშაობას ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ. ეს კომუნიკაცია მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისითაც, რომ აქტიურ მხარდაჭერას ვგრძნობთ ჩვენ აქ საქართველოში ბაზირებული საერთაშორისო ორგანიზაციებისაგან. ისინი გვეხმარებიან ჩვენს და სხვა პოლიტიკურ ძალებსაც განვითარებაში, ორგანიზაციულ სრულყოფაში და ეს არის დასაფასებელი. აქ შეიძლება ვილაპარაკოთ როგორც ფრაქცია რესპუბლიკელებზე, ისე კონკრეტულად შეიძლება ვილაპარაკოთ პარტიაზეც. ჩვენ ფიქრობთ ამ თანამშრომლობის გაღრმავებას მომავალშიც, რადგან დღეს აშკარად ჩანს, რომ პოლიტიკური რესურსი, პოლიტიკური აქტიურობა
unda შემოვიტანოთ ახალ გაზდებშიც მათ შორის რომ პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩაებას ბევრი ის ადამიანი რომლებიც დღეს უკვე იღებს განათლებას ევროპაში საზღვარგარეთ საერთოდ ძალიან მაღალი დონის დაწესებულებებში რომ მათ გაუჩნდათ სურვილი დაბრუნდნენ ჩვენს ქვეყანაში რადგან ის ამოცანები რა ამოცანებსაც ლაპარაკობთ მხოლოდ აი ამ ფორმატში შეიძლება გადაწყდეს გადამეცხოთ თქვენს საპარლამენტო საქმიანობაზე აგრარული საქმეთა კომიტეტმა უკვე დაიწყო აქტიური მუშაობა საახალწლო დღესასწაულების შემდეგ როგორც ვიცით ორი მნიშვნელოვანი შეხვედრა გაიმართა ერთი ეხებოდა მიწის საკუთრებას და მეორე ეხებოდა ლაბორატორიებს ანუ სურსათის უნებლობის თემას რა საკითხებზე მიმდინარეობს ამჟამად მუშაობა თქვენს კომიტეტში კი ბატონო de ianuarie martalia sasesio periodi ar aris magram chven dia khonda uke ori shekhvedra samushaoda ხვალაც მაგალითად გვაქვს ასევე შეხვედრა ხვალ ხვდებით ჩვენ სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლებს და მათ მიერ შემუშავებული სტრატეგიის დოკუმენტი უნდა განვიხილოთ ასევე სამოქმედო გეგმა და ეს იქნება სამუშაო შეხვედრა ამ ტიპის სამუშაო შეხვედრებს მართავთ როგორც თქვენ ახსენეთ მართლაც კერძო ლაბორატორიებთან დაკავშირებით ჯერ კიდევ გასული წლის ბოლოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორიის ანგარის როცა ვისმენდით მაშინ დაისვა კითხვა იმ შესაძლო პრობლემებზე რომლებიც კერძო ლაბორატორიებს აქვს და დავპირდი მაშინ მე კერძო ლაბორატორიის წარმომადგენლებს ეს შეხვედრა გაიმართა გაუზიარეთ ერთმანეთს აზრი ჩამო რა თქმა უნდა ყოველთვის ვერ ხერხდება ხოლმე ფართო კონსენსუსის მიღწევა მაგრამ გამოჩნდა მინიმუმ ის რომ საჭიროა ამ დარგში კვლევის ჩატარება სერიოზული კვლევის ჩატარება იმის გასარკვევად რომ ასეთი ტიპის ინფრასტრუქტურა ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყანაში მით უმეტეს ღრმა და ყოვლისმომცველი სავაჭრო სივრცის კომპონენტი ითვალისწინებს საკანონმდებლო მიახლოებასაც და ამავე დროს სერვისის განვითარებასაც და ეს პროცესი რა თქმა უნდა პირველ რიგში ვარაუდობს ჩვენი მოქალაქეებისათვის ჩვენი მომხმარებლებისათვის უნებელი პროდუქტების მიწოდებას აქ სასურსათო პროდუქტებზე ლაპარაკი ძირითადად და რა თქმა უნდა ჩვენი პროდუქტების კონკურენტუნარიანობის ამაღლებას საერთაშორისო ბაზარზე ის რაზეც კვლევები ამბობენ რომ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის გრძელვადიან პერსპექტივაში სერიოზული ზრდის პოტენციალი არის ის რომ საქართველო როგორც საინვესტიციო ქვეყანა ამ თვალსაზრისით ამ DCFTA-ის ხელმოწერის შემდეგ ძალიან მნიშვნელოვნად აფართოებს თავის შესაძლებლობებს რეალობად იქცევა რა თქმა უნდა მაშინ როდესაც აი ამ სერვისებს ასეთ ინფრასტრუქტურას სახელმწიფო განავითარებს და ამაზე გქონდა საუბარი გუშინდელი შეხვედრა ეხებოდა მთავრობის ინიციატივას მოგახსენებათ მორატორიუმი დამთავრდა სასოფლო სამეურნეო მიწასთან დაკავშირებით და მთავრობაში შემუშავებული იქნა კანონის პროექტი რომელიც დეკემბრის ბოლოს იქნა ინიცირებული და გუშინ გქონდა შეხვედრა ესე იგი როგორ გითხრათ რადიკალურად განსხვავებული მოსაზრებების მქონე ადამიანები ვცადეთ რომ შეგვეკრიბა და ამ წინა საკომიტეტო მოსმენაზე გვინდოდა დაგვენახა ყველა შესაძლო შეხედულება პოზიცია იმასთან დაკავშირებით რომ შემდგომ კომიტეტს და უკვე პარლამენტ სესიაზე კონდეს შეგნებული და პასუხისგებლიანი გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობა ამ ვერსიებს ახლა რაც გუშინ იქნა მოსმენილი ჩვენს მიერ კრიტიკას მოწონებას დაწუნებას ვამუშავებთ კომიტეტში კომიტეტის აპარატი მუშაობს ამაზე შემდგომ კიდე მოვიწევთ რამდენიმე ჯგუფს ინტერესთა ჯგუფების მიხედვით და მათთან გვექნება კომუნიკაცია და შემდეგ უკვე განვიხილავთ საერთოდ ფიქრობთ რომ ამ ასეთი პროცედურები როდესაც რა შეიძლება მეტი ჩართულობა უზრუნველყოფილი დაინტერესებული ხარეების მით უფრო აუმჯობესებს საკანონმდებლო პროცესს და მით უფრო შვიდ გარემოში გადაჰყავს ეს და ამიტომაც ეს არის შეიძლება ითქვას კომიტეტის სტრატეგიის ერთი შემადგენელი ნაწილი ასევე მუშაობდით ორი წლის განმავლობაში და ასევე აპირებთ გავაგრძელოთ მუშაობაც როგორც მოგახსენეთ გვექნება შეხვედრა ხვალ სტრატეგიასთან დაკავშირებით გვექნება შეხვედრა აგროდაზღვევის განვითარებასთან დაკავშირებით იმიტომ რომ ჩვენ კანონპროექტი გვაქვს მზად და მიმდინარე პილოტ პროექტის შედეგები გვაინტერესებს როგორი იქნება და რაიმის კორექტირება ხო არ არის საჭირო და ასევე გვაქვს ამ თვეში დაგეგმილი უკვე თუ მოვასწარით იმედი ამოვასწრებთ ქარსაცალ ზოლებთან დაკავშირებით მოგახსენებათ საბჭოთა კავშირის ნგრევის შემდეგ ეს ზოლები განადგურდა, გაჩანადგა
გაიჩეხა, მოძველდა და დღეს ქარისმიერი ეროზია სერიოზულ საფრთხეს უქმნის ჩვენს ნიადაგებს, ასევე მოსავალსაც და ამიტომ ფიქრობთ რომ არის აუცილებელი ჩვენი მხრიდან ზრუნვა საკანონმდებლო დონეზე, წახალისება, რაიმე პილოტ პროექტების შემუშავება იმისათვის რომ ქარსაცავი ზოლები აღვადგინოთ და აქ დავანახოთ როგორც ეკონომიკური ინტერესი კონკრეტული მეწარმეების, ასევე სახელმწიფოს ერთიანი ხედვა და ამ შეხვედრასაც მე მგონია ამ თვის ბოლომდე მოახერხებ. Ბატონ გიგლა, მართველი კოალიცია ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან აცხადებდა, რომ სოფლის მეურნეობა არის მისი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. თქვენი აზრით, რა იყო ყველაზე დიდი წარმატება ამ ორი წლის განმავლობაში სოფლის მეურნეობის სფეროში ხელისუფლების და რა სფეროში და რა მიმართულებით არის კიდევ რეფორმების განხორციელება თქვენი აზრით აუცილებელი? Ალბათ ყველაზე შესამჩნევი თუ ავიღებთ აი სტატისტიკურ მონაცემებს იქნება ის რომ გლეხმა, ფერმერმა, მეწარმემ, ოჯახებმა მიიღეს მეტი შემოსავლები ადგილებზე და საკუთარი პროდუქციის რეალიზაციის შედარებით ნაკლები პრობლემა ჰქონდათ მათ. მიმდინარე წელი არამარტო ყურძენთან დაკავშირებით, მაგრამ აი მოდით ნახოთ შევადაროთ შარშანდელ, შარშანწინდელ წლებს, როდესაც მუდმივად ისმოდა ეთერში, საუბარში, კომუნიკაციაში ასეთ პრობლემებზე, მაგრამ ყურძნის ჩაბარება, ატმის რეალიზაცია, ვაშლის რეალიზაცია, ციტრუსების რეალიზაცია, ახლა ისე მიმდინარეობს, რომ ნუ პრობლემას ვერ გძნობთ. ეს არის პასუხი. ეს არის ზუსტად ორი წლიანი მუშაობის შედეგი და მომავალში ეს შედეგები გაუმჯობესდება. ამის გარდა წარმოიდგინეთ ახლა თქვენ ადამიანებმა როცა მიიღეს ფული, ადგილებზე მათ ამ ფულით დაიწყეს ისევ ბევრმა დაიწყო და ეს ძალიან კარგია, საკუთარი მეურნეობის გაძლიერება, საკუთარი მეურნეობის უკეთ აღჭურვა, გაფართოება. Ამის გარდა შეიძლება ითქვას, რომ ის რესურსი და 9 მილიარდზე მეტია უკვე თანხა, რომელიც გამოყოფილი იქნა კერძო სექტორის მიერ, ანუ ბანკებმა, აქამდე ბანკები და სოფლის მეურნეობა შეიძლება ითქვას ერთმანეთთან იყვნენ ზურგშექცევით. Ერთადერთი ბანკი პროკრედიტი იყო დაინტერესებული, მაგრამ მისი პორტფელიც არ იყო ასე დიდი და ასევე მიკროსაფინანსო ორგანიზაციები მუშაობდნენ, რომელთა საპროცენტო განაკვეთები მოგხსენებათ ძალიან მაღალი იყო. დღეს ფერმერებს აქვს შესაძლებლობა დაბალპროცენტიანი კრედიტების აღების და მინდა ყველა დავარწმუნო, რომ ნუ ეძებენ ხოლმე ხშირად პრობლემას სხვაგან. ან როდესაც მიმართეს დაუშვათ ამა თუ იმ პროექტით ბანკს და ვერ მიიღეს სესხი. მინდა მე ბევრ ადამიანს შევხვდი ორი წლის განმავლობაში, ვინც როგორც წესი ჩემთან მოდის ის, ვინც არ იქნა დაკმაყოფილებული, ხო? და ხედავს პრობლემას. მინდა ვთქვა, რომ მათთან კომუნიკაციაში ჩანს, რომ პრობლემა ხშირად, ძალიან ხშირად არის ზუსტად იმ პროექტში, ზუსტად იმ ბიზნეს გეგმაში, ზუსტად იმაში, რომ ხედვები არ არის სრულყოფილი და ამისათვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ სამომავლოდ უნდა გავაკეთოთ, ფართო საკომუნიკაციო მუშაობა დაინტერესებულ პირებთან, ფერმერებთან საგანმანათლებლო კუთხით. იმიტომ რომ განათლება პირდაპირ კავშირია, პირდაპირ პროპორციულად აისახება იმ პროექტების რეალიზებაზე, მათ სრულყოფაზე, მათ დახვეწაზე და ამ თვალსაზრისით ფიქრობ, რომ შეიძლება ითქვას ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა სოფლის მეურნეობაში ჩვენთვის არის ეს. რა თქმა უნდა, ჩვენ გადავდგით ნაბიჯები, მათ შორის შევქმენით სოფლის მეურნეობის სამინისტროს სისტემაში სამეცნიერო კვლევითი ცენტრი, საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელმაც გასულ წელს დაიწყო კადრების დაკომპლექტება, კონკურსების ჩატარება და ეს პროცესი, რა თქმა უნდა, ასე მოკლევადიანი ვერ იქნება. ადამიანური რესურსი შეიძლება ითქვას ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსია, მაგრამ უკვე ისინი რომ მუშაობას დაიწყებენ, მანამ რეკომენდაციას მიცემენ ფერმერებს, მათ ჭირდებათ საცდელი მეურნეობების შექმნა, ამ საცდელ მეურნეობებზე მაგალითად დარაიონება, ჯიშთა გამოცდა და შემდეგ უკვე, ანუ ეს პროცესი დაახლოებით იცით როგორ არის, ახალი გლეხი ახალ ვენახს, ახალ შენს რომ გააშენებს და მოსავალს 4 წლის შემდეგ რო ელოდება.
ჩვენი შედეგებიც არ მოდის ასე, აი როგორც ბნელოთახში შეხვიდეთ და შუქიანთო და უცებ განაბდეს. გრძელვადიანია და ჩვენი გრძელვადიანი სტრატეგიული გეგმა, რომელსაც აი ხვალ განვიხილავთ, ეს არის 2020 წლამდე განვითარების გეგმა, რაც მოამზადა სოფლის მეურნეობის სამინისტრო, მაგრამ პარალელურ რეჟიმში ვფიქრობთ და უნდა ვფიქრობთ 2030-2050 წელზე. Ჩვენ ქონდა ერთი სამუშაო შეხვედრა გარემოს დაცვითი organizațiile ქსელი, კავკასიური ქსელის თანამონაწილეობით, ეს იყო კლიმატგონივრული სოფლის მეურნეობის თემა, იმიტომ რომ კლიმატის ცვლილებები რა გავლენას ახდენს სოფლის მეურნეობაზე, როგორ უნდა მოემზადოთ ამისათვის, ეს ყველაფერი ერთმანეთზე აკინძული ბადებს იმ აუცილებლობას, რომ ჩვენი საქმიანობა მიმართული იყოს გრძელვადიანი პერსპექტივით, გრძელვადიანი გათვლით. Მიწას არ შეიძლება მოვეპყროთ უდიერად, მიწას არ შეიძლება მოვეპყროთ, რომ დღეს ამოვქაჩოთ მისგან ყველა სიკეთე და ხვალ. გაუდაბნოების პროცესი ისედაც საკმაოდ დიდი ტემპებით მიდის მთელ მსოფლიოში და რა თქმა უნდა ჩვენ არ ვართ ბევრი მიწის მფლობელი, სასოფლო სამეურნეო სავარგულები ჩვენთან არ არის ბევრი, მაგრამ რაც არის ისიც არ მუშავდება ბოლომდე და რაც არის ისიც არ მუშავდება იმ მეთოდებით და იმ ტექნოლოგიებით, რომ დაუშვათ შეიმჩნეოდეს მეწარმისგან მასზე ზრუნვა. Ამიტომ თანამედროვე ტექნოლოგიების, თანამედროვე ცოდნის, თანამედროვე ტექნიკის გამოყენებით, ისე რომ სასოფლო სამეურნეო სავარგულებზე ვიზრუნოთ და ისე რომ იმ პროდუქციის უვნებლობაზე ვიზრუნოთ, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ, ისე რომ ამ პროდუქტებით ჩვენ შევქმნათ კონკურენტუნარი გარემო, რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი სტრატეგიული ამოცანა. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ სავაჭრო ბალანსი გვაქვს უარყოფითი, უარყოფითი სალდო 5 მილიარდ დოლარს გადააჭარბა. Ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ადგილზე არ გვაწარმოებთ პროდუქტებს და მათ შორის სასოფლო სამეურნეო პროდუქტებსაც, რადგან ძალიან ბევრი იმპორტირებული პროდუქტია ჩვენ სასურსათო კალათაში. შესაბამისად, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ეკონომიკისთვის მნიშვნელოვანია ამ დარგის განვითარება, რომ შემდგომში ეს რყევები, რაც გასული წელს ჰქონდა ლარს, მაგალითად, მიმდინარე წელსაც შეიმჩნევა ერთგვარი რყევები, ეს რყევები არ გვექნება, თუ კი ადგილზე გვექნება პროდუქტები. ხა ჩვენს საექსპორტო მაჩვენებლებს თუ შეხედავთ, შემცირდა, აგვისტოდან იწყება შემცირება ერთგვარი. ჯამში გასულ წელთან შედარებით შეიძლება ითქვას, რომ ცოტა მეტობაა, მაგრამ ეს ვერ იქნება დამამშვიდებელი იმის გათვალისწინებით, რომ თუ კარგად ჩავხედავთ, ექსპორტი შემცირდა უფრო რეექსპორტის ხარჯზე. აზერბაიჯანმა რომ შეცვალა კანონმდებლობა მსუბუქი ავტომანქანებთან დაკავშირებით, 2005 წლამდე ასაკის ავტომანქანები აღარ შეყავს თავის ქვეყანაში, ამან გამოიწვია რეექსპორტის და შესაბამისად მაჩვენებლების გაუარესება. ზუსტად აგვისტოში მოხდა ეს და აგვისტოდან იწყება აი ამ მონაჩვენებლების გაუარესება, მაგრამ სასოფლო სამეურნეო პროდუქციის თვალსაზრისით, აი ღვინო მასალების პროდუქტების არის ზრდა, გასულ წელთან შედარებით მნიშვნელოვანი ზრდა არის, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია კაკლოვანი კულტურების და ამ შემთხვევაში თხილის ექსპორტის ბაზრი ზრდა. ეს არის ჩვენი პოტენციალი. Არა მარტო, აი რომ შევხედოთ ახლა ჩვენ მარგანეცი, ფეროშენადნობები გვაქვს საექსპორტო პროდუქტები და ის გაგრძელდება რა თქმა უნდა, მაგრამ მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ნიშა საექსპორტო პოტენციალის მქონე არის ასევე სოფლის მეურნეობის სექტორში და ჩვენი აქტივები მიმართული იქნება ზუსტად იმისათვის, რომ პირველი მეტი შემოსავალი მიიღოს ფერმერმა, ანუ მან აქციოს თავისი საქმე ბიზნესად, მან აქციოს თავისი საქმე მუდმივ შემოსავლის წყარო და არა სეზონურად, რომ სეზონიდან სეზონამდე მშიერი არიჯდეს სახლში და ამავე დროს მეტი შესაძლებლობა მიეცეს საკუთარი პროდუქციის რეალიზაციას უცხოეთში. ბატონ გიგლა, ჩვენ რამდენიმე წუთი დაგვრჩა, უბრალოდ რამდენიმე წამი, მაგრამ მაყურებელი ყავს ხაზზე, კითხვა არის თქვენთან, მოვასწრებთ მის შემოყვანას. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ და მე გთხოვთ, რომ მოკლედ დასვათ კითხვა, ვინაიდან ჩვენ უკვე გამარჯობა. გამარჯობათ. ალო. გამარჯობათ, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ. ორი შვილი მყავს და არ უნდა საქართველოსგან წასვლა, მაგრამ ძალიან დიდრები არა ვართ. როგორ შეიძლება სასოფლო სამეურნეო მიწა შეიძინონ რასაშვალები სახელმწიფო როგორ დაეხმარებათ, რომ ჩაერთონ საქმიანობაში? გმადლობთ. Არანაირი შეზღუდვა არ არსებობს საქართველოს მოქალაქეს შეუძლია შეიძინოს სასოფლო სამეურნეო მიწა, თუ ამ პრივატიზაციით არ მიუღია მაგალითად,
variante biaris beurnairi, magalitad sheidzinos kerzomphlobelisagan, ijari taigos kerzomphlobelisagan, ijari taigos sakhmtsiposagan, an privatizebit isev sakhmtsiposagan. Ехла დღეს აი ამ რეფორმის პროცესით საკუთრების უფლება ვისაც შეიძლება ქონდეს ეს არის სახელმწიფო, ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობა, ეს არის საჯარო სამართლის იურიდიული პირები, საერთაშორისო ორგანიზაციები, მოქალაქე, კომლი შეიძლება კარგად ვერ გავიგე კითხვის შინაარსი, თუ რაიმე თუ ამ პასუხმა არ დააკმაყოფილა ხალბატონი, შეუძლია კომიტეტში დაგვიკავშირდეს, ჩემი რედაქტორს შეიძლება მიცეს ჩემი საკონტაქტო ტელეფონი, დაგვიკავშირდით ხალბატონო და ვეცდებით დაგაყვალიანოთ. რა თქმა უნდა, ჩვენც ვართ მოტივირებული, რომ სოფლის მეურნეობა არ არის მოხუცების ბიზნესი. სოფლის მეურნეობა არის ახალგაზრდების საქმე და ძალიან ვარ დაინტერესებული, რომ ხარში დაუდგე იმ ადამიანებს, იმ ახალგაზრდებს, ვისაც აქვს მიდრეკილება, რომ ქალაქიდან სოფლისკენ წავიდეს და მიზიდულობის ცენტრი, ცხოვრების დონე გათანაბრდეს ქალაქსა და სოფელს შორის. ჩვენ ეს შეგვიძლია, ჩვენ ამას მოვახერხებთ, ოღონდ ამისათვის გვჭირდება თანამშრომლობა ერთმანეთთან. Mătușa, გერცი ჩვენთან მოგზაურობისთვის და წარმატებას გისურვებთ. Მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობოდა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. Ჩვენი სტუმარი იყო პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე გიგლა აგულაშვილი. Მე გემშვიდობები და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. ნახვამდის.